ჩეჩნეთში მუშაობას განაგრძობს მეცხრე არხის საინფორმაციო სამსახური. ეს არის ახალი სამზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად. გამარჯობა. ინციდენტი გორში დაპირისპირება რამდენიმე წუთის წინ არალეთის დევნილთა დასახლებაში მოხდა. შეხლა შემოხლა ქართული ოცნების ლიდერების სტუმრობას მოყვა, როგორც მეცხრე არხის რეპორტიორი ადრილიდან იტყობინება. შეხვედრის ადრილას წინასწარ მობილიზებული იყვნენ ერთ-ერთ წოდებული ზონდერები. ერთ-ერთმა მადრანმა კახიკალაძის სიტყვი არის შეურაცხყოფა, მიაყენა რამაც კონფლიქტის პროვოცირება მოახდინა. დაზარალებულთა შორის მეცხრე არხის დორის კორესპონდენტი ნოდარ სხირტლაძეც არ ახდებოდა წეროვანში, ის ახლა თავად მოგუყობა პირდაპირ ეთერში. ნოდარ, გამარჯობა. თქვენ კიდევ ერთხელ შეგიძლიათ ნახოთ თუ როგორ რა მოხდა და როგორ დაიწყო ჩხუბი კარალეთის დევნილთა დასახლებაში? სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც ერთ-ერთმა ეგრეთ წოდებულმა ზონდერმა კახი კარაძეს უთხრა, რომ მისი ძმა მხოლოდ იმის გამო მოკლეს, რომ მან გამტაცებელს ფული არ გადაუხადა. განსაკუთრებით აქტიურებდნენ გიგი გოჩაშვილი და ძმები კახნიაშვილები, რომლებიც დეპუტატ ბადრი ბასიშვილთან დაახლოებული პირები არიან. ეს დეპუტატი კი ყოველთვის ზონდერ ბრიგადებთან ასოცირდება. ჩხუბის დროს დაშავდა ქართული ოცნების რამდენიმე წევრიც. დაძაბულობამ პიქს მაშინ მიაღწია, როდესაც ეგრეთ წოდებულმა ზონდერებმა ქვების როლა დაიწყეს. ქართული ოცნების რიგი წევრებთან ერთად ქვების როლის დროს დაშავდნენ ჟურნალისტებიც. დაშავებულთა შორის არიან ინფოცხრას გადამღები ჯგუფები და თრიალეთის ჟურნალისტი ნინო ბოლაშვილი, რომელსაც რამდენჯერმე გაარტყეს ხელი. ქვები ასევე ჩვენს გადამღები ჯგუფსაც მოხდა. ასევე ინციდენტის დროს დაშავდნენ დაიმტვრა ქართული ოცნების წევრების მანქანებიც. აწუთებში ჩვენ ვიცით რა არის ეს.
Idea worth Hell Shedak Sanapestik Mauri or Amdeni Metzotis in Gorshit Aralatis Devnel Tadasaklebashi Shahlasham Hotartolus Nelbis leader Bist Ombro Basmoa, Shahodris Adulas, it is a mobilize bully or the Bullizon Derby, Etatma Matra, not Achitala the Sit where show at Opamia and Ramas Trompet is provoked by Moartina, Dazar Bultashoris Metzler, his tourist correspondent in other Skitlazetta. I'm Tamashan Mondon Ramusha Bepshidabrum, the Bitmanam that him Patriotis Tadadia Bashedis led Perry Ilap Arat with programmas that concepts as a madam. Არავითარ შემთხვევაში არ უნდა ესროლოთ ერთმანეთს დალახი. Ამის შესახებ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა უწმინდესმა და უნეტარესმა ილიამ მეორემ პეტრე პავლობის დღესასწაულთან დაკავშირებით სამების საკათედრო ტაძარში ქადაგებისას ბრძანა. უწმინდესმა მოუწოდა დაპირისპირებულ მხარეებს არჩევნო პერიოდში ერთმანეთს შეურაცხყოფა არ მიაყენონ. მან ბრალს კიდევ ერთხელ შეახსენა წმინდა პეტრე და პავლე მოციქულების ცხოვრებისეული ეპიზოდები. უწმინდესმა ბრძანა რომ წმინდა მოციქულები ფაქტობრივად ერთმანეთის მტრები იყვნენ, თუმცა ორივე მათგანი ეძიებდა ჭეშმარიტებას. Ესეთი რთული პერიოდი მიდგას ოქტომბრის წვეში უნდა ყველა გავიდეს პარლამენტის ასარჩევად და თავისი თმაურობისთვის დაიდგება ისეთი დრო როცა ადამიანი ადამიანს
შეიძლება შეურაცხყოფაც კი მიაყენოს. დღეა ისეთი დრო, როცა ტალახი უნდა შეასხავს ერთმანეთს. და იმე თქვენდამი დიდი დიდი პატივისცემით მინდა ვთხოვო ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, რომ არავითარ შემთხვევაში შეურაცხყოფა არ უნდა მიაყენოთ ერთმანეთს. მე ვთხოვ ერთ მხარესაც და მეორე მხარესაც, რომ არ უნდა უცხრათ ერთმანეთს, არ უნდა დაბედოთ, არ უნდა იკაზროთ ისეთი სიტყვების თქმა, რომლისაგან მერე შეგრცხვება შენზე. თქვენ შეგიძლიათ ბევრი ლაპარაკოთ თქვენს პროგრამაზე, თქვენს კონცეფციაზე, მაგრამ არავითარ შემთხვევაში ტალახი არ უნდა შევასხათ ჩვენ ერთმანეთს. ამ წუთებში ქართულ ჯგუფში ახალ მმართველს ელოდებიან. თბილისის საქალაქო სასამართლომ აღსრულების ეროვნული ბიუროს შუამდგომლობის საფუძველზე ქართულ ჯგუფის და პროგრეს ბანკის აქციების მმართველად ვლადიმერ იგივე კახაუგულავა დანიშნა. უგულავა საარციო საზრდოობა ქართულ ჯგუფის აქციათა 100% და საარციო საზრდოობა პროგრეს ბანკის აქციათა 21.7% დაანტარდავს. ბოლო ინფორმაციით პირდაპირ ეთერში ვხვდავთ ბექა ბარამიძეს, ის ახლა ქართულ ჯგუფში იმყოფება. ბექა, გისმენთ. მოგესალმებით სოფო. როგორც უკვე თქვენ განაცხადეთ, ქართულ ჯგუფის 100% და პროგრეს ბანკის 22%-ზე საკუთრების უფლების, ასე ვთქვათ, საკუთრების უფლება მის მესაკუთრეებს დღეიდან უკვე ეზღუდებათ. ეს ორივე აქტივი გადადის იძულებითი მართვის რეჟიმში, რაც ნიშნავს იმას, რომ მესაკუთრეების ნაცვლად მისი მართვისა და აქტივების მართვისა და განკარგვის პოლიტიკას მესაკუთრეების ნაცვლად განახორციელებს აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ დანიშნული იძულებითი აღსრულების მმართველი პირი. პრაქტიკულად განუსაზღვრელი დროის განმავლობაში იძულებითმა აღმასრულებელმა პირმა უნდა შეძლოს ბიზნეს ივანიშვილზე სასამართლოს მიერ ჯარიმის სახით დაკისრებული 75 მილიონი ლარის სახელმწიფო სასარგებლოდ ამოღება. ქართულ ბანკში, სადაც ხელისუფლების ქმედებებს დღემდე უკანონო პოლიტიკურ ანგარიშწორებად აფასებენ, მხოლოდ ვარაუდს გამოთქვამენ იმის შესახებ, თუ რა გზით უნდა მოხდეს მწვავე პრობლემების წინაშე მდგარი ორი ბანკიდან ამოდენობის თანხის მობილიზება. დღესვე პროგრეს ბანკსა და ქართულ ჯგუფში, ასე ვთქვათ, აღმასრულებელი მმართველის პირის დანიშნვის ფაქტს გამოეხმაურა ქართული ოცნების ლიდერი, ბატონი ბიძინა ივანიშვილი, გთავაზობთ ამ ორ კომენტარს. დამოკიდებულება არის მათი ესეთი, მათ შეუძლიათ მხოლოდ ძალით მუშაობა. გუნდურად ძალით და მთელი სახელმწიფო ორგანოები უნდა მიმართონ იმ იდეოლოგიაზე, რაზეც ერთი კაცი აგებს თავის მართლობას, და ეს მოხდა ბანკზეც. თუ გაიხსენებთ, პარტივი პარტივი პასუხია ძალიან. ერთი კვირის შემდგომ პოლიტიკური განცხადების ინგლის საინკასაციო მანქანას აპატიმრებენ, იქ რაღაც ფულის გათეთრებაზე საუბრობენ კვირაობის განმავლობაში. რა თქმა უნდა, არაფერი არ ნახეს და ვერსფერაფერს ვერ ნახავდნენ. გამოძება დღემდე დაუხურავია, მაშინდელი გახსნილი. დღეს ქართულ ბანკს აქვს სარესურსო პრობლემები. მაგრამ ეს სარესურსო პრობლემები ზუსტად იქიდან მომდინარეობს, რომ დამფუძნებლებმა ვერ გაარკვიეს ხელისუფლების მიმართება და ისინი ჩვენ არ გვირიცხავენ არაფერს. ანუ საკმარისია ხვალე გადაწყდეს, რომ აღდგა სამართლიანობა და აქციონერებს აღუდგა თავიანთი კანონიერი უფლებები და ბანკი წელში გამართული იქნება. აი თუ ესე გაგრძელდა როგორც მიდის და აქ მოვა სხვა ხელმძღვანელი, ეს შეკითხვა ჩემთან არ არის მაშინ. იმიტომ რომ ხვალე ამ ბანკში რა იქნება, ეს უნდა გადაწყვიტოს მისმა ახალმა მფლობელმა. თუ გნებავთ, ეს მფლობელობა იყოს კანონსაწინააღმდეგო.
სოფო, როგორც უკვე თქვენ აღნიშნეთ, ჩვენი განდამღები ჯგუფი, ქართულ ჯგუფის ოფისში ელოდება აღსრულების ეროვნული ბიუროს მიერ დანიშნული დროებითი მართველი პირის გამოჩენას. ბატონი კახა უგულავა, იგივე ვლადიმერ უგულავა, როგორც საზოგადოებას სახელმწიფო ორგანოებმა გააცნეს, ბოლო დროს ხელმძღვანელობდა არასამთავრობო ორგანიზაციას, მეტად გიკითხავთ, ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის საერთაშორისო ცენტრს, იგი გახლავთ ამ ორგანიზაციის პრეზიდენტი, თუმცა გაცილებით უფრო საინტერესოა ბატონი კახა უგულავას 10 წლის წინადელი მოღვაწეობა და მისი პოლიტიკური წარსული. მაყურებელს ვთხოვ პატიებას, რომ წავიკითხავ მის ბიოგრაფიას, ყოფილ ბიოგრაფიას. მოგახსენებთ, რომ 2000 წელს ბატონი კახა უგულავა საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატებიდან სწავლის დასრულების შემდეგ, დაბრუნების შემდეგ იკავებდა საქართველოს პრეზიდენტ ედუარდ შევარდნაძის მთავრობის კაბინეტში ეკონომიკური პოლიტიკის ანალიზის სამსახურის უფროსის მოვალეობას. 2001-2002 წლებში იყო საქართველოს ანტიკორუფციული ბიუროს დირექტორი, ხოლო 2002 წლიდან გახდათ საქართველოს ანტიკორუფციული ბიუროს დირექტორის დირექტორი და პარალელურად ანტიკორუფციული პოლიტიკის საკოორდინაციო საბჭოს მდივანი. ამავე დროს ბატონი კახა უგულავა გახდათ ეროვნული უშიშროების საბჭოს მდივანიც. როგორც უკვე მოგახსენეთ, ჩვენი განამყები ჯგუფი ელოდება მის გამოჩენას ქართულ ჯგუფის შენობაში, თუმცა ჯერჯერობით ის არ გამოჩენილა. სავარაუდოდ დღის განმავლობაში ის აუცილებლად უნდა მოვიდეს ამ ტერიტორიაზე, რადგან მისი უფლებამოსილება უკვე ძალაში არის შესული, ალბათ სავალდებულოა მისი აქ მოსვლას. ალბათ უკვე საინტერესო იქნება, თუ რა გზით განაგრძობს ის მოღვაწეობას ამ ჯგუფში, ამ ბიზნეს გაერთიანებაში, მაგრამ ალბათ ისიც უნდა ვივარაუდოთ, რომ მისი თავდაპირველი კომენტარი ამოიწურება მხოლოდ იმით, რომ ის გარკვეული დროის განმავლობაში მოანდომებს, მოუნდება არსებულ ვითარებაში გარკვევას და მხოლოდ ამის შემდეგ ალბათ გააკეთებს კონკრეტულ განმარტებებს, თუ რა პოლიტიკით უნდა წარიმართოს მისი საქმიანობა. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ქართულ ჯგუფიდან ბერთა ბარამიძე საუბრობდა და კიდევ ერთხელ ვინ არის ვლადიმერ უგულავა. ეკონომიკური პოლიტიკის კვლევის საერთაშორისო ცენტრის დამაარსებელი და პრეზიდენტი 2002 წლიდან დასულ წლებში უშუალოდ მონაწილეობდა არაერთი ფინანსური ინსტიტუტის ჩამოყალიბების პროცესში. იყო საარციო საზრდოობა ALDE-ის BCI-ის საზედამხედველო საბჭოს წევრი. ხელმძღვანელობდა საარციო საზრდოობა ტაო პრივატ ბანკს, მიღებული აქვს ეკონომიკური პოლიტიკის მართვის მაგისტრის ხარისხი კოლუმბიის უნივერსიტეტში. 1998 წლამდე მუშაობდა ეკონომიკის სამინისტროში. 1999 წელს მუშაობდა მსოფლიო ბანკის სათაო ოფისში. კორეის დეპარტამენტში ექსპერტად. 2000 წელს საქართველოში დაბრუნების შემდეგ მუშაობდა პრეზიდენტის ეკონომიკური პოლიტიკის ანალიზის სამსახურის უფროსად. 2001-2002 წლებში იყო საქართველოს ანტიკორუფციული ბიუროს დირექტორის მოადგილე, ხოლო 2002 წლიდან ანტიკორუფციული ბიუროს დირექტორი და ანტიკორუფციული პოლიტიკის საკოორდინაციო საბჭოს მდივანი. ვლადიმერ უგულავა იყო ეროვნული უშიშროების საბჭოს წევრი. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ვლადიმერ უგულავას ქართულ ჯგუფში ამ წუთებში ელოდებიან. რაც შეეხება დღის სხვა სიახლეებს, კამპანია ეშენ გეხებას მონაწილე არასამთავრობო ორგანიზაციების სპეციალურ განცხადებას ავრცელებენ ისინი ტელეკომპანია მაესტროს ანტენების დაყადაღებასთან დაკავშირებით ქვეყნის ხელისუფლებას და საერთაშორისო ორგანიზაციებს მიმართავენ. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს ოფის მალხაზ რადვა ისაუბრებს კამპანიის განცხადების შესახებ. მალხაზ, გამარჯობა. სოფო, ეშენ გეხებას მიერ მიღებულ განცხადებაში, გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ხელისუფლებამ უკანონოდ მოახდინა მაესოს კუთვნილი ანტენების დაყადაღება, რითაც ხელი შეეშალა დამოუკიდებელი მედიის მუშაობას. ჩვენ შეგვიძლია ამ განცხადების შინაარსზე ვესაუბროთ კამპანია ეშენ გეხებას ერთ-ერთ მონაწილეს, საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს აღმასრულებელ დირექტორს თამარ კორძაიას, რომელიც ჩვენ გვერდით იმყოფება. გავთვალოთ, თამარ, რის საფუძველზე აცხადებთ, რომ დამოუკიდებელი მედიის მუშაობას ხელი შეეშალა ანტენების დაყადაღებით? მოგესალმებით. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ კამპანიის წევრი ორგანიზაციები მუხლობრივად გააყვნენ დარღვევების შესაძლო დარღვევებს და მიიჩნევენ, რომ არც ერთი სავარაუდო დარღვევა არ შეიძლება იყოს სახეზე იმ დოკუმენტების საფუძველზე, რაც არის საჯარო დღის საზოგადოებისათვის. უფრო კონკრეტულად, პროკურატურის მიერ სასამართლოში წარგენილი შუამდგომლობის შინაარსი და ასევე სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილება მაესტროს სატელევიზიო ანტენების დაყადაღების თაობაზე არ მოიცავს არც ერთ სერიოზულ მკითხულებას იმასთან დაკავშირებით, რომ მაესტრო
არის დაკავშირებული რომელიმე პოლიტიკურ პარტიასთან, პარტიის საქმიანობასთან, რაიმე ფორმით ასეთი მტკიცებულება არავის არ წარმოუდგენია. ასევე მაესტროს დამფუძნებელი, რომელიც აფინანსებს მფლობელი მაგასათან, რომელიც აფინანსებს მაესტროს ამ საქმიანობას და სატელიტ ანტენების დამონტაჟებას, არც ეგ ადამიანი არ არის აღიარებული პოლიტიკური მიზნების მქონე პირად. შესაბამისად, თუ ეს მტკიცებულებები არ არის წარმოუდგენელი, სახეზე არ შეიძლება იყოს შესაძლო დანაშაულის ნიშნები. ამიტომ კამპანია მიმართავს ხელისუფლებას, რომ შეწყვიტონ გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა და კონკრეტულად მაესტროს საქმიანობის შეზღუდვა და ასევე მიმართავს საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ მოხდეს ადეკვატური რეაგირება მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით. ბატონო თამარ, ეს არის პირველი შემთხვევა, როცა საქმე ეხება დაყადაღებას ან თეფშების ანტენების დაყადაღებას. შეგვიძლია თუ არა თქვა რაღაცის გავსება ან განსხვავება პოთი და ბურჯის უფრო სწორედ გლობალ კონტაქტ კონსალტინგის ანტენების დაყადაღებასა და მაესტროს კუთული ანტენების დაყადაღებას შორის? ხო, ამ შემთხვევაში განსხვავებაც არის არსებითი. თქვა, თუ გლობალ ტივის შემთხვევაში ხელისუფლებას ჰქონდა არგუმენტი, რომ ამ ანტენების დამონტაჟება ხდებოდა მაისურებით, ანუ ქართული ოცნების მაისურებში გამოწყობილ ადამიანების მიმართ ხდებოდა იმის განმარტება მოქალაქეებისთვის, რომ ეს ანტენები მონტაჟდება ბიზინა ივანიშვილის მერში მიერ და ასე შემდეგ, ეს არის თუ არა მოსკიდვა, ეს კიდე ცალკე დავისაგანია. მაგრამ დღეს მაესტროს მიმართ ეს არგუმენტებიც კი არ აქვს ხელისუფლებას, თუ არა რომ ჰქონდეს დარწმუნებული ვიქნებით, რომ ის აუცილებლად გამოიყენებდა ამ არგუმენტებს და ეს არსებითი სხვაობა, თუნდაც ამ იმის დასადასტურებლად, რომ მაესტროს მიმართ არ არსებობს არანაირი სერიოზული მტკიცებულება. დიდი მადლობა, მე მაყურებლო შევახსენებ, რომ მეცხრე არხის პირდაპირ ეთერში საუბრობდა საქართველოს ჟურნალისტური ეთიკის ქარტიის საბჭოს აღმასრულებელი დირექტორი თამარ კორძაია, რომელიც ასევე გახლავთ კამპანიის შენგეხებას მონაწილე. კამპანიის მიერ რამდენიმე წუთის წინ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ მაესტროს კუთული ანტენები დაყადაღებით ხელისუფლებამ მორიგი დარტყმა მიაყენა დამოუკიდებელ მედიას. დიდი მადლობა, ეს იყო მალხაი შკადუა. ტელეკომპანია მაესტროს დამფუძნებლების სპეციალური მიმართვა მედია საშუალებებს არასამთავრობო ორგანიზაციებს, საქართველოში აკრედიტებულ დიპლომატიურ კორპუსს და საერთაშორისო დამკვირვებლებს. 2012 წლის 11 ივლისს სასამართლომ ზეპირი მოსმენის ჯარეში დაარტყმოყოფილა მთავარი პროკურატურის მოთხოვნა მაესტროს მიერ შემოტანილი ანტენების დაყადაღების შესახებ. ტელეკომპანია მაესტრო აცხადებს, რომ არის დამოუკიდებელი კერძო კომპანია, რომლის ერთადერთი ინტერესი განვითარება და აუდიტორიის დაზრდა. სატელიტური თეფშების მონტაჟის გადაწყვეტილებას ტელეკომპანიის ბიზნეს დირექტორმა და ხელმძღვანელობა მიიჩნევს, რომ მისი შეფერხებით მთავარი პროკურატურა და სასამართლო ხელს უშლის მაესტროს, როგორც თავისუფალი მედია საშუალების ზრდა განვითარებას და შესაბამისად საზოგადოების უფლებას ზღუდავს მიიღოს მრავალფეროვანი ინფორმაცია, რაც არჩევნებამდე ორი თვით ადრე განსაკუთრებით მნიშვნელოვან პრობლემად გვესახება. აღნიშნულია მიმართვაში. სატელიტური ანტენების დაყადაღების ფარცს მედია საშუალებებიც ეხმაურებიან. სპეციალურ განცხადებას არცელებს პალიტრა მედია, სადაც წერია, რომ ნებისმიერი ბრალდება განსაკუთრებით მედია საშუალებების მიმართ მაქსიმალურად დასაბუთებული გამოძიება კი გამჭვირვალე უნდა იყოს, რათა საზოგადოებას არ ქონდეს უპასუხო კითხვები და არ გაჩნდეს ეჭვი სიტყვის თავისუფლების შეზღუდვაზე. მოუწოდებთ ხელისუფლებას თავი შეიკავონ მსგავსი რადიკალური ღონისძიებებისგან და მისცენ ტელეკომპანია მაესტროს მაუწყებლობის და განვითარების შეუზღუდავი შესაძლებლობა. ეს არის ფრაგმენტი პალიტრა მედიის განცხადებისა. ქართულ ოცნებაში კოალიციის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინეს კოალიციის გადაწყვეტილებით. ქართული ოცნების სახელით მაჟორიტარი დეპუტატობისთვის სიღნაღში გელა გელაშვილი იბრძოლებს. დედოფლისწყაროში ალექსანდრე თამაზაშვილი, ლაგოდეხში ლუკა კურტანიძე, ყვარელში დავით ქეუხიშვილი, ახმეტაში ზურაბ ზვიადაური, ბორჯომში გედევან ფოფხაძე, ახალციხეში გურამ კუტალაძე, ადიგენში ბიძინა გურჯაბიძე, ასპინძაში თემურ მაისურაძე, ონში თამაშ ჯაფარიძე, მესტიაში ვირტორ ჯაფარიძე, თერჯოლაში ომარ ნიშნიანიძე, საჩხერეში მანანა კობახიძე, ვანში გოდერძი ტყეშელაშვილი, ალდობოში პაატა ზართარეიშვილი, ხოფში დიდა ბუტია, ჩხოროწყუში ლევანი ზორია, ხოლო ბათუმში მურმან დუმბაძე. კანდიდატებთან დაკავშირებით დღესო პირველი კომენტარი დააკეთა ბიძინა ივანიშვილმა. ის დარწმუნებულია, რომ კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში წარმატებებს მოიპოვებენ. თავარი პრინციპი, რასაც მე მუდამ ვითხოვ ჩემი გუნდისაგან, აუცილებლად გაზრდებს თითოეულ მათგანს წესიერება და მათ უნდა ქონდეთ სწორედ ნაცხოვრები წარსულში, არ უნდა ჩნდებოდეს საზოგადოების მხრიდან და ჩვენი მხრიდანაც კოალიციის მხრიდან სერიოზული კითხვები მათ წარსულზე. მე მხედველობაში მაქვს რა სიცრუესა და სიცრუეზე არ უნდა ქონდეს აგებული თავის წარსული და ამ მხრივ ყველას აქვს აბსოლუტურად ღირსეული წარსული და თქვენ შეგიძლიათ თითოეული კანდიდატი განიხილოთ. კითხვები შეიძლება ერთი ორგანზე არსებობდეს, მაგრამ ამაზე არსებობს ძალიან ღირსეული პასუხებიც.
ამის შემდგომ პროფესიონალიზმი, ამის შემდგომ მისი გამოცდილებაც თუ გნებავთ პოლიტიკური ხალხის დამოკიდებულება მათთან მიცნობადობა. უმრავლესობა მათგანი მეუშუალოდ მიცნობს, იცის ჩემი განვლილი ცხოვრება, იცის ის, რომ სპორტში გარკვეულწილად ჰქონდა წარმატება, შესაბამისად გარკვეული განათლებაც მაქვს მიღებული, ასე რომ ეს ორი ასპექტი ერთმანეთთან არის ის გარანტი, რომ ყოველი სიტყვა, ყოველი ფრაზა, რომელიც ჩემს მიერ იქნება ნათქვამი, ეს იქნება გარანტია მათი, რომ ყველაფერი შესრულდება ისე, როგორც არის საჭირო რაიონზე. ვინც იყო პოლიტიკაში ამ ხნის განმავლობაში, ვინ რა გააკეთა? გეთანხმებით იმაში, რომ თეორიული განათლება არ მაქვს, მაგრამ ჩემი ცხოვრებიდან გამომდინარე, ჩემ სამშობლოსთან მაკავშირეს, ასე ვთქვათ, მთელი ცხოვრება და როგორ პოლიტიკოსად ჩამოვყალიბდები, ამას დრო განსაზღვრავს. რამდენიმე წუთის წინ იუსტიციის სამინისტროში სპეციალური განცხადება გაავრცელეს ტელეკომპანია მაესტროს ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით. ახლა პირდაპირ ეთერში ვთავთ ნოდარ ჩაჩვას, ის იუსტიციის სამინისტროში იმყოფება. ნოდარ, გამარჯობათ, გისმენთ. დიახსოფო, განცხადება სულ ცოტა ხნის წინ გაკეთდა მთავარ პროკურატურაში ანტიკორუფციული განყოფილების დეპარტამენტის ხელმძღვანელმა გააკეთა ჟურნალისტებთან კომენტარი და ისაუბრა ამ მიზეზებზე, თუ რის საფუძველზე იქნა დაყადაღებული ტელეკომპანია მაესტრო სატელიტური თეფშები. როგორც განცხადებაშია, მის მიერ გაკეთებულ განცხადებაშია ნათქვამი, რეალურად სატელიტური თეფშები ტელეკომპანია მაესტროს შემოქონდა ელიტა ბურჯის დავალები და იგი განკუთვნილი იყო არა თავად ტელეკომპანია მაესტროს სიგნალის გასავრცელებლად, არამედ ქართული ოცნების სასარგებლოდ ამომრჩევლების ხმების მოსყიდვისთვის. გამოძიების მიერ მოპოვებული მტკიცებულებებით ცალსახად დადასტურებულია, რომ შეფეს სტუდია მაესტროს მიერ საჯაროდ გაცხადებული პროექტი სატელიტური ანტენების უფასო დარიგების შესახებ სინამდვილეში თვალთმაქსობა და წარმოადგენს ამურჩეულთა მოსყიდვის იმ დანაშაულებრივი სქემის გაგრძელებას, რომელიც ორგანიზებული იყო კოალიცია ქართული ოცნების მიერ შეფეს გლობალ კონსალტინგის გამოყენებით. კერძოდ, ეჭვიუტანლად დადასტურებულია, რომ სატელიტური ანტენების შეკვეთა, მათი შეძანა, საქართველოში შემოტანა და ბოლოს მათი დამონტაჟება მთლიანად ორგანიზებული იყო ბიძინა ივანიშვილის კომპანია ელიტა ბურჯის დირექტორის თენგიზ გვაზავას, მისი წარმომადგენლის კრისტი პელეხის და მათთან დაკავშირებული სხვა პირების მიერ. რაც შეეხება სტუდია მაესტროს, მას ამ პროცესთან მხოლოდ ფორმალური შემხებლობა გააჩნდა. ჩვენ ბუნებრივია დავინტერესდით იმით, ქონდა თუ არა რაიმე, აქვს თუ არა პროკურატურას გამოძიებას, ასე ვთქვათ, რაიმე სახის წერილობით იმტკიცებულებები, რომელიც ასახავს, ასე ვთქვათ, ტელეკომპანია მაესტროსა და ელიტა ბურჯის ურთიერთობას. თუმცა ჩვენ ამ კითხვებზე დღეს ანტიკორუფციული დეპარტამენტის თავმჯდომარისაგან პასუხი ვერ მივიღეთ, მან ჩვენ შეკითხვებს არ უპასუხა. დიდი მადლობა, პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა. ქართული ოცნება გორში 15 ივლისს დაგეგმილი არციისთვის ემზადება კოალიციის ლიდერები. დორის მუნიციპალიტეტის 10-მდე სოფელში იყვნენ და მოსახლეობა სამომავლო არციის თარიღი და ადგილმდებარეობა გააცნეს. შეხვედრას ქართული ოცნების წევრებსა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს შორის სიტყვიერი დაპირისპირებაც მოყვა. განსაკუთრებული აქტიურობით ტერიტორიული ორგანოების რწმუნებულები და მათი ნათესავები გამოირჩეოდნენ კოალიციის წევრები. შიდა ქართლის რამდენიმე სოფელში მოსახლეობასთან შეხვედრას დღესაც აპირებენ. მული და ინსპირებული, იმიტომ რომ ხალხს სრულად სხვა განწყობა აქვს. ხალხი მოტივირებულია, ხალხი მზად არის ცვლილებებისათვის, ხალხს უნდა ცვლილებები, ხალხი ხარს უჭერს ქართულ ოცნებას. თუმცა ყველა სოფელში არის ერთი-ორი ადამიანი, რომელიც გამოდის და ყვირის, სად იყო ომის დროს ბიძინა ივანიშვილი. ბიძინა ივანიშვილი იყო საქართველოში, ხმარებოდა ქართულ ხალხს, იდგა ქართული ხალხის გვერდით. ძირითადად ყველგან, ყველა სოფელში ხდება ერთი და იგივე ხალხი, არის დავალებული აქვს, არის თვითონ გამგებელი დადეს, აფრთხილებს ხალხს, რომ დილიდანვე არიან მობილიზებულები, რომ ჩამოდიან ქართული ოცნების ხალხი და ყველანაირად შეუშალეთ ხელი, რომ არ მიიღონ ხალხმა ინფორმაცია. ქართული ოცნების მოსახლეობასთან შეხვედრა ხაშურის რაიონის სოფელ ბუღაურშიც დაძაბული გამოდგა. გარემოს დაცვის მინისტრის გოგა ხაჩიძის მშობლიურ სოფელში ჩასულ კოალიციის ლიდერებს ღიად დაუპირისპირდნენ მინისტრის და ეკა ხაჩიძე და მამა მევლუთ ხაჩიძე. დაშინებული რომელია, ის მაინტერესებს. თქვენ თუ შეგიძლიათ მიჩნიოთ დაშინებული რომელია? არის რომ რატომ ეს ადამიანი მაშინ საწმელია ის ბატონი? ხალბატონი ხაჩიძე რომ მოითხოვა. რომელია დაშინებული? რა ბაევიცა მემნახეთ რომ ვინმე დავაშინე? პროვოკაცია.
კომუნიკაცია დაიგეგმა გდილიდან, როგორც ხედავთ, ერთხელ თითქოსა ჩაშალეს შეხვედრა, აი მიიღეს 213 ადამიანი თუ რა ვიცი, რამდენი ადამიანი მოვიდა ამ შეხვედრაზე. ეს არის აი უგუნური ხალხის, უგუნური საქციელი. ა პრეზიდენტის ხავთ ისეთი ხარდაჭერები ყავს კონკრეტულად ამ რაიონში და ამ სოფელში. ადამიანებმა რა დააშავეს, ვისაც ჩვენთან ურთიერთობა უნდა და ნორმალური. ჩვენ ხო არავის არაფერში არ ვეცილებთ. არავის არაფერს არ ვართმევთ. გვინდა ხალხთან ნორმალური ურთიერთობა. დაგონებო თავი, შეგვეშვან. მიხედო თავიანთ მერაბიშვილს, ააკაშვილს, ამ წაწაღებულ პოლიტიკოსებს. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტრო პოლიტიკური ნიშნის სპორტსმენების შევიწროვების ფაქტებს უარყოფს. ჩვენ თვლით, რომ ყველა სპორტსმენი ამავე დროს თავისი ქვეყნის მოქალაქეა და შესაბამისად სრული უფლება აქვს გამოხატავდეს თავის მოქალაქეობრივ ან პოლიტიკურ შეხედულებას. ამ მხრივ სამინისტროს არასოდეს შეუზღუდავს არცერთი სპორტსმენი ნათქვამია განცხადებაში. ცოტა ხნით ადრე განცხადება გაავრცელა საზოგადოებრივი მოძრაობის სპორტის თემატურმა ჯგუფმა, სადაც ნათქვამია, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ქვეყანაში სპორტისა და სპორტსმენთა პოლიტიზირება მოახდინა. პოლიტიკური პარტია თავისუფალი საქართველო ლილოში ქლორის დაჟონვის და ქუთაისში პარლამენტის შენობის ჩამორევის ფაქტებთან დაკავშირებით სამართლიანი გამოძიების ჩატარებას მოითხოვს. პარტიის პოლიტიკური მდივნის თენგიზ ომანაძის განცხადებით ქუთაისში მომხდარ ინციდენტში ბრალი სამშენებლო კომპანიის საქმისმწარმოებელ დავით ქავთარაძეს დასდეს მაშინ, როდესაც უსაფრთხოების ნორმების დარღვევა პრეზიდენტის მუქარამ სამშენებლო სამუშაოების დაჩქარებული წესით დასრულებასთან დაკავშირებით გამოიწვია. არ გამოურიცხავთ ამ პირების დაკავებული პირების ბრალეულობას. შესაძლოა მათ მართლაც მიუძღოდეთ რაღაც ბრალი, მაგრამ საგამოძიებო ორგანოების მიმართ დაბალინდობის გამო და ეს ორგანოები ნამდვილად იმსახურებენ ძალიან დაბალდობას, განსაკუთრებით იმ შემთხვევებში, როდესაც იკვეთება საჯარო მოხელების დანაშაულის ნიშნები, პარტია მიიჩნევს, რომ საზოგადოება უნდა იყოს მეტად ინფორმირებული. ეროვნულ დემოკრატიული პარტიის ლიდერის რურამ ჩახვაძის განცხადებით ბანკებისადმი საკრედიტო დავალიანებამ და მოქალაქეების გადახდის უნარობამ უამრავი ოჯახი და პიროვნება მატერიალური განადგურების პირას მიიყვანა. აღნიშნული საკითხი დასცა ეკონომიკურ კატეგორიას და მძიმე სოციალური ხასიათი შეიძინა. სანამ ხელისუფლება გამოიღვიძებს, ეროვნული დემოკრატიული პარტია მიმართავს კომერციულ ბანკებს, კერძოდ საქართველოს ბანკების ასოციაციას, მის თავმჯდომარეს ბატონ ზურაბ გვასალიას, გაგებით მოეკიდნენ ჩვენი მოქალაქეების გასაჭირს და გადადგან შემხვედრი ნაბიჯი. კერძოდ საჭიროა კომერციულმა ბანკებმა უარი თქვან საჯარიმო სანქციებზე, უარი თქვან საჯარიმო თანხებზე და მოახდინონ სესხადაღებული საწყისი თანხის გადახდის გადავადება გონივრულ ლადაში. ეთერშია ახალი სამზე. მეორე მსოფლიო ომის ვეტერანი 92 წლის მარიამ ბურდული უკვე ერთი წელია სოციალურ დახმარებას ვეღარ იღებს. სოფელ მლეთის მცხოვრები ამბობს, რომ გასული წლის ოქტომბერში სოციალური დახმარების სააგენტოდან მიაკითხეს. სახლი დაათვალიერეს და უთხრეს, რომ დახმარება აღარ ეკუთვნოდა. კარგად ახარდა, არაფერ გიჭირს, რა ვიცი უნდა. აბა საქონელი გავს რომ არაფერ რა მგავს მეთქე საქონელი. ასკათამიც არ არაფერი. 92 წლის მარიამ ბურდული სოფელ მლეთაში მარტო ცხოვრობს. დახმარება 1 წლის წინ შეუწყდა. მისი თქმით, სააგენტოს წარმომადგენლებმა მასთან სტუმრობისას აღნიშნეს, რომ ვეტერანის შვილიშვილები კარგად ცხოვრობენ, ამიტომ დახმარება მათ ბებიას არ ეკუთვნის. ორი მანქანა ვიცი, ერთი შვილიშვილზე, მეორე შვილიშვილზე. გავსა მათ მანქანა, ხა საკავსო მე. იგინიც არის ჩარენში, მე რა ნასმში. მარიამ ბურდულის ერთადერთი დამხმარე 78 წლის რძალი ნუცა ბურდულია, რომელიც მის მეზობლად ცხოვრობს. დახმარება კი ჰქონდა, მაგრამ მე რატომ მოუხსნეს არ ვიცი რა. ეს რომ მოხყვება ხოლმე თავის გაჭირვებას, პარტიზანში როგორ იყო და რა ზღები გადაიყარა, ამას რატო არ უნდა ჰქონდეს დახმარება. დუშეთის სოციალური მომსახურების ცენტრში ომის ვეტერანის შესახებ ინფორმაციის მოწოდებაზე უარი გვითხრეს. აღნიშნეს, რომ მარიამ ბურდულმა თავად უნდა მიმართოს ცენტრს. დამეკონეს დუშეთში. დამეკონეს და მე კან მე კალ მუშაობდა და რატომ არ არის დახმარება? აი ეს დოკუმენტი ვაჩონს. რა ქნა მე კომისია იყო და თქורה კარგად არ ეკუთვნის. მეორე მსოფლიო ომში მარიამ ბურდული ჯერ ექთნად მუშაობდა, შემდეგ კი თავადაც იბრძოდა. დღეს ვეტერანი თვიდან თვემდე 110 ლარი პენსიის იმედად ცხოვრობს. ლადოდეხში სასმელი წყლის დაბინძურების გამო ინფექციურ დაავადებათა რიცხვმა იმატა ადგილობრივების თქმით. სასმელ წყალს წვიმის დროს ონკანიდან ქვიშისა და ტალახის ჯარდა მატლები მოყვება. მოსახლეობამ პრობლემის მოსაგვარებლად ადგილობრივ წყალკანალს მიმართა, თუმცა უშედეგოდ. მეცხრე არხის დადამღებს ჯგუფს წყალკანალის ხელმძღვანელობამ კომენტარი არ მისცა. ლადოდეხის რაიონში ძალიან დიდი პრობლემა გვაქვს ყველას, მე მგონი, წყლის წყალთან დაკავშირებით. იმიტომ რომ ესე იგი, როცა
ბავშვები ჭიქები არის თუ რაც არის, აი დიდი რაოდენობით მატლები გვჭირდება ჭიების შიგ. ფაქტზე რომ გამოვიძახეთ წყალკანალის უფროსი მოვიდა და ესე რა ქვია, მადლობა მოიხადეთ კიდე რომ ასეთი 30 კაპიკიანი წყალსაც სვავთ. ერთი წვიმაა, საკმარისია, ამაშვილი აემდღრება, დაწყდება, თხან დავრბივართ იმეებით, აგე საყასები გვა ყველაფერს ხედავთ. რა მდგომარეობა არის? მოიღეთ. კამერაზე ხელს რატო გიკითხეთ? მოიღეთ. ეხლა ჩვენ რომ დაბიწურებული წყალი მოდის. ერთითვის იმ პრეზიდენტი კახეთის სოფელ ქვემოქვეთში იმყოფებოდა მანძღლის სისტემების რეაბილიტაციის დაწყება ოფიციალურად გამოაცხადა და სარეაბილიტაციო სამშობიცშიც მიიღო მონაწილეობა. სარკაშულმა სიმბოლურად პირველი მილი თვითონ შეადუღა და სოფლის მოსახლეობას ყოველდღიურ 12 საათიან წყალმომარაგებას დაპირდა. როგორც ქვეთის მოსახლეობა მგვითხრა, პროექტით მხოლოდ სოფლის ცენტრალური უბნის წყალმომარაგებაა გათვალისწინებული. თუმცა წყალი, რომელიც სოფლის ცენტრალურ ქუჩას მიეწოდება, სასმელად არ გამოდგება, რადგან მღვრიე და ჟანგიანია. მოსახლეობა სასმელ წყალს ისევ ყიდულობს, ქვეთში 40 ლიტრი წყალი ერთი ლარიღირს. სასმელი წყლის ერთადერთი წყარო ცაბურიშვილების ოჯახისთვის ხშირად მხოლოდ წვიმის წყალია. მათონკაში წყალი უკვე 20 წელია არ მოდის. უახლოესი საუბნოო კანიკი, სადაც წყალი კვირაში მხოლოდ ერთხელ მოდის, მათი სახლიდან 400 მეტრითაა დაშორებული. ცაბურიშვილების მსგავსად ქეთში ათასობით ოჯახი ამდრომდე უწყლოდაა დარჩენილი. თუ წვიმა მოვა, აი სისტემა ჩანაკ. მაშინ გვეშველება წყალზე და დანარჩენი არაფერი. ან ცისტერნა ჩამოივლის და იქიდან ყედულობს წყალს. კრანი ჩვენ არ აღვაქვს, წყლის სისტემა ორღობეში არ გაკეთდა. ცენტრზე აკეთებენ, იქაც არის ხანდახან ყოველთვის, არა, მაგრამ ჩვენ იქიდან წყალს ვერ ამოვიტანთ. ველოდებით აი წვიმის წყალს. პრეზიდენტ მონახური წყალი მოვიდა, ქლორიანი წყალი. Ну, сас имити, სახანძროთი ჩამოიტანეს, ქლორიანი წყალი ჩაასხეს ცისტერნაში, გამოუშვეს იმ დროს. იმ დროს იყო ის ქლორიანი წყალი, თუმცა იმის მერე ჩვენ ქლორიანი კი არა, საქონლის ველ არასონს იმ წყალს, ისეთ წყალი არის. ქვემოქეთში წყალმომარაგების სისტემების სარეაბილიტაციო სამუშაოები 12 ივნის დაიწყო. ახალი მაგისტრალის გაყვანამ და გზებზე საუბნოო კანების დაყენებამ სოფელში წყლის პრობლემა ვერ მოხსნა. სოფლის ცენტრალური უბნის ნაწილს წყალი უკვე მიეწოდება, თუმცა მოსახლეობას ყოველდღიურად სასმელი წყლის ყიდვა მაინც უწევს. როგორც თვითონ ამბობენ, წყალს ჟანგი და ჭიები მოყვება და სასმელად არ გამოდგება. ჟანგიანი მოდის პირველი და წყალი, მე ველოდებით რომ დაიწმინდეს. ისევე ტრაქტორი დადის და უკიდულოს წყალს. წყლის მოსვლას რა აზრია, კარაფენი? წყლის პრობლემა სოფელში 80-იანი და 100-იანი ტრუბით არ მოიხსნება. 7 კილომეტრი სოფელია სიგრძე. და 7 კილომეტრი სოფელში ორი კრანი რო გაიხსნას, დაიცალა ტრუბა. რენერტ ნომოხსნა 7 კილომეტრიანი. სოფელში წყლის სისტემების რეაბილიტაციო სამუშაოებზე პასუხისმგებელ პირს ჩვენი მონდომების მიუხედავად ვერ მივაკვლიეთ. ქვემოქედის ტერიტორიულ ორგანოში მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს არავინ დახვდა. ტერიტორიული ორგანოს რწმუნებული ღვთისოთეთრაული არჩვენ სატელეფონო ზარებს პასუხობდა. ექს რომელმაც ქედის და მის მიმდებარე სხვა სოფლების ყოველდღიური წყალმომარაგება უნდა უზრუნველყოს 2010-2012 წლების ინფრასტრუქტურის მოდერნიზაციის პროგრამის ნაწილია და მისი საერთო ღირებულება 480,000 ლარია. ნამუშევარს უცხოეთის ახალი ამბებით განვარძობს წყალდიდობის შემდეგ კრასნოდარში ეპიდემიის საფრთხე დაჩნდა. მიზეზი ძლიერი სიცხე და ანტისანიტარია. რეგიონში 15000-ზე მეტი ფრინველი და პიროტყვი დაიხოცა, რომელთა ნაწილი ჯერაც დაუმარხავია. ეპიდემიის ასაცილებლად თვალად კრიმსკში სადეზინფექციო სამუშაოები მიმდინარეობს. წყალდიდობის შემდეგ აღდგენითი სამუშაოების ჩასატარებლად რეგიონში 2600 მოხალისია მობილიზებული. რუსეთში ინტერნეტ კონტროლი გამკაცრდა. სახელმწიფო სათათბიროს ახალი კანონის მიხედვით ბავშვთა პორნოგრაფიასთან, ექსტრემიზმსა და ნარკოტიკებთან დაკავშირებული ვებგვერდები დაიბლოკება. დეპუტატებმა ცვლილებები შეიტანეს კანონში ცილისწამების შესახებაც, რომელიც დანაშაულის შემთხვევაში 5 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დუმის გადაწყვეტილებას უფლებადამცველი ორგანიზაციები და ოპოზიციონერები ინტერნეტ ცენზურად აფასებენ. Сеть должна быть свободной. ქსელი თავისუფალი უნდა იყოს, უნდა არსებობდეს რეგულაციები. ეს ძალიან რთული საკითხია, ერთი მხრივ არ შეიძლება ზედმეტად დარეგულირება, მაგრამ მეორე მხრივ არ შეიძლება კანონის ჩარჩოების მიღმა დატოვება. უფლებები უნდა იყოს დაცული, მათ შორის გამოხატვის თავისუფლების, მაგრამ ამავდროულად ეს უფლება დაცული უნდა იყოს სიძულვილისგან. ინტერნეტი ერთადერთი ადგილია, სადაც ოპოზიციური დისკუსია შეიძლება გაიმართოს. სატელევიზიო არხები დახურულია, რადგან მათ სახელმწიფო აკონტროლებს. ინტერნეტის აუდიტორია უფრო დიდია ვიდრე ტელევიზიის, მაგალითად
ერთითვის წინ იანდექსმა პირველ არხს გაუსწრო. სწორედ ამიტომ აწუხებს ეს საკითხი მთავრობას და ამიტომ სურს ინტერნეტის შეზღუდვა. ასადის მთავრობა დიპლომატმა დატოვა გადადრომასთან დაკავშირებით ერაყში სირიის ელჩმა სპეციალური განცხადება დააკეთა. დიპლომატი სირიელ პოლიტიკოსებსა და სამხედროებს თანამდებობის დატოვების რენ მოუწოდებს. ასადის რეჟიმი ბოლო ერთ თვეში 30-ზე მეტმა სამხედრო მათ შორის გენერალმაც დატოვა. ტერორტი იემენში დედაქალაქ სანაში მომხდარ აფეთქებას 22 პოლიციის ტრადეტი ემსხვერპლა. თვითმკვლელმა ტერორისტმა ტრადეტების წავლების დროს აიფეთქა თავი. ალ-ქაიდას ტერორისტი მძიმე დაიჭრა და მოგვიანებით საავადმყოფოში გარდაიცვალა. აფეთქების შემდეგ მიწაზე დაგდებული ტერორისტი დავინახე. მარჯვენა ხელი და ფეხი მოწყვეტილი ჰქონდა. თუმცა ჯერ კიდევ ცოცხალი იყო და მითხრა რომ თავდასხმა განახორციელა. პაკისტანში თალიბები საპატიმროს დაესხნენ თავს ტერორისტებმა ციხის 9 თანამშრომელი მოკლა. შემთხვევა ქვეყნის ჩრდილოეთ ნაწილში მოხდა. ბოლო თვეებში ავღანეთის საზღვრის სიახლოვეს ტერორისტები გაარტიურდნენ თალიბები პაკისტანელ სამხედროებს და პოლიციელებს თითქმის ყოველ დღე ესხმიან თავს. ბოლო ორ კვირაში 20-ზე მეტი პაკისტანელი ჯარისკაცი მოკლეს. როგორც კი კარი გავაღე, ორი მოტოციკლეტი გაჩერდა. ექვსმა ნიღბიანმა შენობის მიმართულებით სროლა დაიწყო. ღმერთს დიდება ყვიროდნენ ტერორისტები. თავდასხმა 12 წუთი გაგრძელდა. ამ დროისთვის სულ ეს იყო ახალი ამბები. ეთერში 6 საათზე დავრუნდებით. დაგველოდეთ.